ქართული სპორტის მუზეუმი 50 წლის იუბილეს აღნიშნავს საზეიმო ღონისძიებას დღეს 4 საათზე პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა უმასპინძლებს. საგამოფენო დარბაზში წარმოდგენილი იქნება ფოტომასალა სპორტსმენთა პირადი არქივი და სპორტის ისტორიის ამსახველი დოკუმენტები. ღონისძიებაზე ასევე კრებულის პრეზენტაციაც გაიმართება, რომელიც მუზეუმის დაარსებიდან დღემდე 50 წლის ისტორიას მოიცავს. ქართული სპორტის მუზეუმი, რომელიც სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს შენობაშია განთავსებული, 1965 წელს თბილისში ფიზკულტურის სამეცნიერო ინსტიტუტთან დაფუძნდა. გამოფენილი იქნება ძირითადად სპორტსმენების შესახებ ფოტოები, წიგნი არის, რომელიც ჩვენ მუზეუმში შეეხება. ბუკლეტი გამოიშვა ამ იუბილესთან დაკავშირებით, სადაც მოთავსებულია მნიშვნელოვანი ექსპონატები და მისი აღწერილობა და მთელი მოკლედ ასე ვთქვათ ისტორია მუზეუმის.